კონკურსი წელს მეორედ გამოვაცხადეთ, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია ერთის მხრივ ხაზი გაუსვათ, რა მნიშვნელოვანი არის მედიის როლი თანასწორობის და ინკლუზიური გარემოს და საზოგადოების მშენებლობაში და მხარი დაუჭიროთ ყველა იმ ჟურნალისტს თუ სხვადასხვა მედიებში მომუშავე ადამიანს, რომელიც ეთიკურად აშუქებს გენდერულ თანასწორობის საკითხებს, ქალთა გაძლიერებას, ინკლუზიურ საკითხებს თუ სხვა თანასწორობასთან დაკავშირებულ საკითხებს. ამიტომ ამ პრიზით ერთის მხრივ ვაღიარებთ და პატივსაცემთ იმ ადამიანების შრომას, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვან საქმეს ეწევა და მეორეს მხრივ მოვუწოდებთ სხვა მედიებს და ზოგადად მედიებს, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეთიკურად შუქდებოდეს ეს საკითხები იმისთვის, რომ რეალურად მივახციოთ გარკვეულ შედეგებს. სხვა შემთხვევაში პირიქით შეიძლება ზიანის მომტანი იყოს ამ საკითხების არაეთიკურად გაშუქება. რა შეიძლება კატეგორიებს წელს კატეგორიების უფრო მრავალფეროვანია შარშანელთან შედარებით, იმიტომ რომ გამომდინარე ჩვენ გამოცდილებიდან და იმ განაცხადებიდან, რაც შემოვიდა, მნიშვნელოვანი კატეგორიები დაემატა. ერთია, რომ ჩვენ სტუდენტ ჟურნალისტებსაც ველოდებით წელს და სტუდენტურ ნამუშევრებსაც და მომავალ ჟურნალისტებსაც წავახალისებთ, რომ ეთიკურად იმუშაონ ამ საკითხებზე, დაინტერესდნენ ამ საკითხების გაშუქებით. და მეორეს მხრივ ჩვენ კატეგორიაში თალკე გამოვყავით სოციალური მედია პლატფორმები, რომლებიც დამოუკიდებელი პლატფორმები არის და არა მაგალითად მედია ორგანიზაციების სოციალური პლატფორმები. ასევე ჩვენ ერთ-ერთი კატეგორია არის დამოუკიდებელი ასე ვთქვათ კონტენტის შემქმნელები სხვადასხვა სოციალურ მედიაში, რომლებიც ზოგადად თავისი ინიციატივით ინტერესდებიან ამ საკითხებით, ყავთ დიდი აუდიტორია სხვადასხვა სოციალურ ქსელში და ამ აუდიტორიას იყენებენ მნიშვნელოვანი მიზნებისთვის. შარშანაც ყავდა ერთ-ერთი ასეთი გამარჯვებული ჩვენ. და როგორც ტრადიციული მედიიდან, როგორც ცენტრალური მედიიდან, ასევე რეგიონალური მედიიდან ველოდებით ჩვენ განაცხადებს ცალ-ცალკე კატეგორია, როგორც რეგიონისთვის, ისე ცენტრალური მედიისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ რეალურად შანსი მივცეთ ორივე მედიის წარმომადგენლებს სხვადასხვა კატეგორია ში მიიღონ მონაწილეობა ცალ-ცალკე. ასევე სიახლე გვაქვს ის, რომ ახლა ერთი გამარჯვებულის ნაცვლა თითო კატეგორიაში სამ გამარჯვებულს გამოვავლენთ, პირველ, მეორე და მესამე ადგილს, და შესაბამისი საპრიზო კატეგორიებია შესაბამისი ადგილისთვის. და რაც მთავარია, ყველაზე მთავარი ექნება აღიარება ამ ადამიანს, გამარჯვებულს და მედია ორგანიზაციას იმაში, რომ ის ძალიან მნიშვნელოვან წვლილს, მას მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს როგორც ქალების გაძლიერებაში, ისე ეთიკური მედიის განვითარებაში. ეს დამატებითი აღიარება და ჯილდო, რა თქმა უნდა, ამ პრიზთან ერთად. აი, დაახლოებით რომ ავუხსნათ მაყურებელს, რა თემები შეიძლება წარადგინონ კონკურსანტებმა ამ კონკურსზე? ეს ეხება მხოლოდ ქალების თემებზე მუშაობას თუ სხვა მოწყვლად ჯგუფებზეც კეთდება აქცენტი? ძალიან კარგი კითხვა. კი, ყველა იმ საკითხზე შეიძლება შემოვიდეს განაცხადი და დაინტერესებული ვართ, რაც თანასწორობის საკითხებს მოიცავს. და ეს, რა თქმა უნდა, არ არის მხოლოდ ქალთა პრობლემები და ქალების გაძლიერება, ეს არის როგორც ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების ქალების ცხოვრება, ისე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ქალების პრობლემები. ლგბტ თემაზე მომუშავე ჟურნალისტებიც მნიშვნელოვან როლს ასრულებენ და ყველა ის საკითხი, რაც თანასწორობის და ინკლუზიურობის საკითხს მოიცავს. გარდა ამისა, ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ ფოკუსი იყოს და პრიორიტეტული თემები იყოს ყოველწლიურად კონტექსტიდან გამომდინარე. წელს კონკურსი განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს ომზე და მის გენდერულ ასპექტებზე და ასევე ინკლუზიურობის გაშუქებაზე. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ სხვა თემებით არ ვინტერესდებით, მაგრამ ეს იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხები, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღებით შევხედავთ და განსაკუთრებული ყურადღებით მივესალმებით ამ საკითხზე მომუშავე ადამიანებს, რომლებიც ისედაც აშუქებენ კონტექსტიდან გამომდინარე ამ თემებს, ომს გულისხმობ და თუ კი ამ ომში რაღაც გენდერულ ასპექტებსაც აქცევენ ყურადღებას. ამიტომ წელს ასეთი სიახლეებია, დამატებით კატეგორიებიცა გვაქვს, ეს ფოკუსი პრიორიტეტული თემებიც.
უკვე მეორე წელი ატარებ და ცხადია პრაქტიკაში გამოვლინდა რაღაცა ახალი იდეები წამოვიდა ყურებრივია შანშანდელი კონკურსის დროს და ერთ-ერთი როგორც თქვით სტუდენტების ეს კომპონენტი დაამატეთ. კიდევ რა ასე ვთქვათ გაკვეთილი ისწავლეთ წინა კონკურსიდან და რამდენად იყო ზოგადად ბევრი განაცხადი შემოსული, რამდენად ბევრი არის ეთიკური პროდუქტი ქართულ მედიაში? მიუხედავად იმისა, რომ ეს ერთი შეხედვით ძალიან ბევრი პრობლემა აქვს მედიას ეთიკური გაშუქების კუთხით და ძალიან ხშირად გვაქვს კრიტიკა ჩვენს ორგანიზაციასაც და სხვა ორგანიზაციებსაც, ისე როგორც შეგხვდება ზოგადად და უმრავლეს შემთხვევაში, აღმოჩნდა ამ კონკურსის ფარგლებში, რომ არსებობენ ჟურნალისტები და საკმაოდ მრავალრიცხოვანია ასეთი ჟურნალისტების რაოდენობა საქართველოში, რომლებიც ინტერესდებიან ამ თემებით და რომლებიც ნამდვილად აშუქებენ ეთიკურად და ბევრი განაცხადი შემოვიდა შარშან, გაგვიჭირდა სხვათა შორის, იმიტომ რომ შარშან მხოლოდ 4 გამარჯვებული გამოვავლინეთ და არ გქონდა ასევე მეორე და მესამე ადგილები. სწორედ ამ გამოცდილებით გადავწყვიტეთ, რომ საპრიზო ფონდი გაგვეზარდა და მეორე მესამე ადგილს დაგვემატებინა და უფრო სამართლიანი იქნება, იმიტომ რომ ნამდვილად გაგვიჭირდა ერთი თვითონ კატეგორიაში ერთი გამარჯვებულის გამოვლენა. ეს იმას მეტყველებს, რომ იყო ნამდვილად ეთიკური და ხარისხიანი ნამუშევრები შარშანთან, წელსაც იგვეს ველოდებით და უფრო მეტ აქტიურობას, მიუხედავად იმისა, რომ შარშანაც 60-მდე განაცხადი იყო შემოსული და წელს კიდევ უფრო მეტი იქნება დარწმუნებული ვარ. და ბოლოს რომ ვუთხრათ მაყურებელს, ანუ განაცხადების მიღება დაწყებულია და რომდენდე გრძელდება? განაცხადების მიღება დაწყებულია, ნამუშევრები უნდა მოიცავდეს 2021 წლის 11 ნოემბრიდან 2022 წლის 31 დეკემბრამდე პერიოდის ნამუშევრებს და განაცხადების მიღება შესაძლებელია 2022 წლის 31 ოქტომბრამდე. 10 დეკემბერს გვექნება დაჯილდოების ცერემონიალი, ფართო და ძალიან პომპეზური, ასე რომ ველოდებით ყველას media4equality@wcf.gr და ასევე wcf.gr შეგიძლიათ ნახოთ ყველა ის ინფორმაცია, რაც ამ კონკურსს ეხება უფრო დეტალურად და ჩვენ სოციალურ მედია პლატფორმებზე.